Наталья, გაკვეთილი გვაქვს, მივდივართ ვაშლი ჯვარში. პრინციპში ვაშლი ჯვარით მივდივართ. ნუცუბიძეზე, ამასია, პარკინგები უნდა ვიპარკიშოთ. Наталья. Скажи всем привет. Всем привет, я уже так сейчас направо, да. Ваш выбор, то он так что-то моебия, да? Урадებით ვიყოთ. Если ჩვენ დღეს გეგმაში გვაქვს მთელი თბილისი მოვიაროთ, ყველგან დავაპარკინგოთ, სადაც კი შესაძლებლობა მოგვეცემა. Ავდივართ მე და ნატალია ლისის ტბაზე, თქვა ქვეითი ძალიან ამოდის. შენ გაქვს დაბრკოლება, ამიტომ აცადე. აქ ვერ გადავალ გამიგე, ვერ გავწევ. ეხლა მივდივართ ლისის ტბაზე, ავდივართ, იქ ძალიან კარგი სავარჯიშო ადგილები გვაქვს. ჩემმა გოგოებმა კი იციან, ბევრს ეცნობა ეგ ადგილები. ყველა წარმატებულ დღეს გისურვებთ. ეხლა ხილა ეს ვერ ხედავს გამიგე ქვეითია მიდის თავისთვის ჩაფიქრებული ნამუშევარი დაღლილი არ გიგონოს რომ ახალ მანქანაში ზიქარ დაგიქობს წავედით აბა დროებით გემშთობებით მეგობრებო ზემიდლე აი ნატალია ჩვენს ვერაკა ასე იაპონიაში ნუ შეგადარდაი ნუ თქვა კაბა ამ სხვადასხვა ისეთი დიდი ქუჩა არის და ძალიან ვიწრო შესასვლელი აქ ამ ქუჩას წავედით აბა დროებით გოგოებო